ქართული ოცნების პარლამენტმა 2024 წლის ნოემბერ-დეკემბრის აქციებისას ძალის გადამეტებისა და სავარაუდოდ ქიმიური აგენტი კამიტის გამოყენების შესახებ საგამოძიებო კომისიის შექმნას მხარი არ დაუჭირა. ინიციატივას, რომელიც პარტია გახარეს საქართველოსთვის ეკუთვნის 50 დეპუტატის თანხმობა სჭირდებოდა, თუმცა მას მხოლოდ გახარიას პარტიის 11-მა წევრმა დაუჭირა მხარი. წინააღმდეგ ხმა მხოლოდ 2 დეპუტატმა მისცა, სხვებს ამ საკითხზე კენჭისყრაში მონაწილეობაც არ მიუღიათ. გახარიას პარტიის წევრის გიორგი შარაშიძის განცხადებით პარტიაში აქვს საფუძვლიანი ეჭვი, რომ 2024 წლის ნოემბერ-დეკემბერში ადგილი ჰქონდა კანონით აკრძალული ნივთიერებისა და აქციის დაშლისას არაპროპორციული ძალის გამოყენებას. პარტიის წევრებმა ასევე ხაზი გაუსვეს იმას, რომ სავარაუდო დარღვევები შესაძლოა ჩადენილია სახელმწიფო ორგანოების წარმომადგენელთა მიერ. ამიტომ არსებობს ლეგიტიმური ეჭვი, რომ შიდა გამოძიება ან პროკურატურის მიერ წარმოებული მოქმედებები არ იყოს საკმარისად ეფექტიანი, ობიექტური და დამოუკიდებელი გამოძიების საწარმოებლად. აუცილებელია პასუხი გაეცეს კითხვებს. სამართალდამცავი ორგანოების მხრიდან ადგილი ხო არ ქონდა ისეთ აქტიური სპეციალური საშუალებების გამოყენებას, რომელიც დაკავშირებულია გაუმართლებელ რისკთან ან იგრძალება საქართველოს კანონმდებლობით, ასევე რამდენად პროპორციულად და შესაბამისი ინტენსივობით იქნა გამოყენებული ისინი. იმის გათვალისწინებით, რომ სავარაუდო დარღვევები შესაძლოა ჩადენილია სახელმწიფო ორგანოების წარმომადგენელთა მიერ, არსებობს ლეგიტიმური ეჭვი, რომ შიდა გამოძიება ან პროკურატურის მიერ წარმოებული მოქმედება არ იყოს ეფექტური, ობიექტური და მიუკერძობელი გამოძიების საწარმოებლად. სწორედ ამ საზოგადოებრივი აღქმების და ობიექტური რეალობით ნაკარნახევი დეფიციტის შევსებას ემსახურება საპარლამენტო ზედამხედველობის მექანიზმის ამოქმედება საგამოძიებო კომისიის სახით. გეტყვით, რატომ გვაქვს საფუძვლიანი ეჭვი, რომ 2024 წლის ნოემბერ-დეკემბერში ადგილი ჰქონდა კანონით აკრძალული ნივთიერებების და აქციის დაშლისას არაპროპორციული ძალის გამოყენებას დემონსტრანტების წინააღმდეგ. გადახედეთ თქვენივე ყოფილი და მოქმედი მინისტრების სრულიად ურთიერთგამომრიცხავ განცხადებებს, რომელიც კეთდებოდა BBC-ის სიუჟეტის გასაჯაროების შემდეგ, როცა ბატონი გომელაური ერთს ამბობდა, შემდეგ გელაგელაძე მეორეს, ბატონი კობახიძე კი იძულებული გახდა ბოლოს დაედასტურებინა, რომ მართლაც იყო წყალში გარკვეული ნივთიერება გარეული, რაც მინდა გითხრათ, რომ არის დანაშაულის ნაწილობრივი აღიარება. საკმარისზე მეტი საფუძველია ობიექტური და მიუკერძოებელი გამოძიების დაწყების მოთხოვნის, მით უფრო, როცა თავად აღიარებთ, რომ გამოიყენეთ კონკრეტული ნივთიერება და მისი წყალში შერევით ჩაიდინეთ ისეთი ქმედება, რომელიც აკრძალულია საერთაშორისო სამართლით. რომ მოვა, როცა ყველა კითხვას გაეცემა პასუხი და ყველა ადამიანი იქნება დაასჯილი კანონის მთელი სიმკაცრით. პარტია გახარეს საქართველოსთვის ინიციატივას დღეს ქართული ოცნების დეპუტატებიც გამოეხმაურდნენ. როდენის პოზაში ან მკაცრი სახით საპარლამენტო ტრიბუნის გამოყენება ხელში პასტით კი არ უნდა გავდეს დღევანდელ თქვენ გამოსვლა, თავჩაქინდრული უნდა იდგეთ თქვენ გუნდთან ერთად და ბოდიშს უხდიდეთ საზოგადოებას, ის რაც გააკეთეთ თქვენი ლიდერიანად რუსთაველზე პარლამენტის წინ და ამაში არა მარტო ჩვენ გადანაშაულებ, არამედ საერთაშორისო სასამართლომაც დაგადანაშაულად. უბრალოდ უხერხულია, თქვენ თვითონ დგავთ სცენებს, თქვენ თვითონ დგავთ სვავთ კითხვებს, ისიც კარგად იცით საპარლამენტო საგამოძიებო კომისია რისთვის იქმნება, ისიც კარგად იცით, რომ ამ კომისიას, რომელიც თქვენ დააყენეთ, პრაქტიკულად არ აქვს არსებობა, შანსი არ აქვს იმისი, რომ მიიღოთ, მაგრამ პროგახარიული საზოგადოებისთვის მაინც თამაშობთ ამას. თქვენი ლიდერიანა, თქვენი პარტია არის ქვეყნის წინააღმდეგ დივერსიაში მონაწილე პოლიტიკური ჯგუფი, რომელიც დაწყებული რევოლუციის მოწყობიდან შემდგომში წერილების წერით ევროსაბჭოში და ევროპარლამენტში, შემდგომში იმით რა ქვია, აი ამ ფარსით, რომელსაც აქ რაღაც ალტერნატიული სამყარო გაქვთ შექმნილი და თქვენივე იგონებთ რაღაცა კითხვებს და თქვენ თვითონ სცემთ ამ კითხვებს პასუხს. აი ამ დივერსიაში მონაწილეობთ. ამის მონაწილეები ნამდვილად ხართ. ექს-პრემიერი გიორგი გახარიას თანაგუნდელების 12 წევრიანმა ფრაქციამ საგამოძიებო კომისიის შექმნის დადგენილების პროექტი პარლამენტში 5 დეკემბერს დაარეგისტრირა. მათ ეს გადაწყვეტილება მას შემდეგ მიიღეს, რაც 1 დეკემბერს BBC-მ გამოაქვეყნა ჟურნალისტური გამოძიება 2024 წლის ნოემბერ-დეკემბრის აქციების დაშლისას
მომიტინგების წინააღმდეგ ოცნების შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ ძლიერ ტოქსიკური ნივთიერება ბრომბენზილის ციანიდის იგივე კამიტის სავარაუდო გამოყენების შესახებ. სუსი ამტკიცებს, რომ შინაგან საქმეთა სამინისტროს კამიტი არასდროს შეუძენია და გამოუყენებია. უწყება ასევე ასახელებს ნივთიერებას და ნივთიერების გამხსნელს, რომელიც მათი მტკიცებით 4-5 დეკემბრის აქციების დარბევისას გამოიყენებოდა და რომელიც სუსის განცხადებით უსაფრთხოა. ამ დრომდე უცნობია რა ნივთიერება გამოიყენეს 28 ნოემბრიდან 3 დეკემბრის ღამის ჩათვლით. მამუკა მდინარაძის უწყების გამოძიებას არ ენდობა მოქალაქეთა ნაწილი, ისინი საერთაშორისო გამოძიებას ითხოვენ.